Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა ერთმანეთს ვუღიმოთ და მართლაც ადამიანის ღიმილი არის ჩვენი მზე, რომელიც თან დაკავს. რა კარგად დედას ეხმარებოდი. Ცეს ხათა შორის კი მე ურჩევდი მშობლებს, რომ მიცე საშუალება უცებლად პატარებს, რომ მიეხმარონ, რომ თანამონაწილე იყვნენ იმ ლამაზი სუფთა სახლისა და გემრიელი სადილისა, რომელიც საღამოს მამიკოსთან და დაწყასთან ერთად უნდა მართალი ხართ ხოლმე კარგო. ფედა ხირას ფიქრობ, როგორ დავეხმაროთ დედას. ხან გამოვდის, ხან კი არა. უფრო სწორად ვერა, არა და რა ადვილია ყველაფერი. სარეცხი უთო ჭურჭელი სახლის დალაგება. ეს თუ არ ვცდები, ალბათ ეს არის დედას გაუხარდება რა. ალბათ რაღაცა რომ დედიკოს დაეხმარონ, დედას გაუხარდება რო ასე რა. ალბათ ეს იქნება, მაგრამ ვერა არა ბავშვებო, თუ მოგინდება ყოველთვის გამიქია. Yeah.